Ready, go! ოფიციალურად გაიხსნა მსოფლიოს ყველაზე ხანგრძლივი მუსიკალური ფესტივალი. ის გაიხსნა საქართველოში, სამეგრელოში, სოფელ განმუხურში. ჩვენ გავაგონებთ ჩვენი ძალიან ხმამაღალი და უმახიანი ხმა თენ სოფლიოს, მაგრამ ყველაზე მეტად ამ ხმის გაგონება გვინდა ზუსტად 1 კილომეტრი ჩემს ზურგს უკან აფხაზეთისათვის. ჩვენ უკვე გვყავს 100-ზე მეტი სტუმარი აფხაზეთიდან. ჩვენს 8 სცენაზე უკვე 50-ზე მეტმა დიჯეიმ დაუკრა მთელი თვე წინ არის. ფესტივალი უკვე შედგა, 7000-ზე მეტი ადამიანი ჩამოვიდა უკვე სოფელ განმუხურში, საიდანაც 70% არიან უცხოელი ტურისტები. მიდის გაჩაღებული საქმიანობა სხვადასხვა ობიექტებში, ანაკლია და განმუხური არის გაცოცხლებული, სიცოცხლე ჩქებს და წინ გვაქვს ძალიან ძალიან ცხელი ზაფხული, რომელიც 15 აგვისტომდე ანაკლია განმუხურის საკურორტო ზონში მოუყრის თავს ყველაზე ტალანტიან, ყველაზე ნიჭიერ, ყველაზე ემოციურ და ყველაზე მაგარ ადამიანებს. Hello everyone, Tila from Argentina. My first time here in Georgia. I love it so much. It's so nice. It's amazing what they are doing here as a festival for electronic music. Thank you so much for having me. I'm loving it. Great step for all the dance music and the tourists here. So thank you for having me. And I'm looking forward to be back again here. Thank you. ანუ პირველად არ ვარ, მესამე წელია, მესამე გახსნაზე ვარ. მოლოდინი დიდია, რა თქმა უნდა, დღეს ველოდები ალიანტ ფილას. ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს და რა თქმა უნდა გაამართლებენ და რუ ჯემ ფესტივალი ჯერ აქედან დაიწყეთ და საქართველოში პირველი ესეთი მასშტაბური ფესტივალია და ну, რა თქმა უნდა, მოგწონს. Привет, привет. На самом деле, первый раз на этом фестивале. Были много раз на Казантипе, но ожидали чего-то подобного. Ну, немножко, по мне, немножко не дотягивает. Мало, наверное, вот таких вот фриказоидных людей, но на самом деле очень круто, очень хорошая организация. Ну, для открытия мы ждали большего, честно сказать, большего. Ну, спасибо, спасибо, мы рады. Первый раз в Грузии. Мы пирола, твар пира, да, джан, момчос. Да, ра, ушел, мы шел, да, мы хвала, да, магра. Ты шел, шел, санка, я ри, а ну, арма, улу, ты, если ты магра, ситуация, то их не было, да.